თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიება გამორჩეული ქართველი მეცნიერის, უნივერსიტეტის დამფუძნებლის, ისტორიკოსისა და საზოგადო მოღვაწის ივანე ჯავახიშვილის დაბადებიდან 150 წლის იუბილეს მიეძღვნა. ღონისძიება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა, აკადემიკოსმა ჯაბა სამუშიამ გახსნა. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ. პატივცემულო ბატონო მინისტრო, პატივცემულო ბატონო რექტორო, საქართველოს პარლამენტის წევრებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, ძვირფასო მეცნიერებო, პროფესორ-მასწავლებლებო, პატივცემულო სტუმრებო, ძვირფასო სტუდენტებო, ქალბატონებო და ბატონებო. გულითადად მოგესალმებით და მადლობას გიხდით ჩვენი მოწვევისთვის. ჩემთვის დიდი პატივია დღეს აქ დედა უნივერსიტეტის კედლებში თქვენთან შეხვედრა. ჩვენი ერის ისტორია გამოარჩევს ისეთ პიროვნებათა, ისეთი ერის კაცების ღვაწლს, რომლებიც თავიანთი თავმდაბალი ცხოვრებით, გარჯით ყოველდღიურად ამოწმებდნენ ჭეშმარიტ სიყვარულს უფლის, სამშობლოს და მოყვაცისადმი. სწორედ ასეთი გამორჩეული პიროვნება გახლდათ დიდი ივანე ჯავახიშვილი, რომლის დაბადებიდან 150 წლისთავთან დაკავშირებითაც შევიკრიბეთ. დღეს ჩვენ ვიხსენებთ არა უბრალოდ დიდ მეცნიერს და საზოგადო მოღვაწეს, არამედ ადამიანს, რომელმაც ჩვენს ერს, მის მომავალ თაობას გაუკვალა ცოდნისკენ მიმავალი გზა. ივანე ჯავახიშვილი არ არის მხოლოდ რიგითი სახელი ჩვენს სასიქადულო მამულიშვილთა შორის. ის არის ცოდნასა და საქმის სიყვარულზე დაფუძნებული ჭეშმარიტად თანამედროვე ქართული სახელმწიფოებრივი აზროვნების ხატება, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელმაც თავისი თავმდაბალი, დაუღალავი, შეუპოვარი შრომით ცოდნას მისცა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა, მეცნიერებას კი ეროვნული მისია. განუზომელია მისი ღვაწლი ქართველი ერის ისტორიის შესწავლაში, ენის, სამართლის, კულტურის ცოდნაში. მან ქართული ისტორიოგრაფია ახალ სიმაღლეზე აიყვანა და ქართველობას აჩვენა თავისი რეალური სახე მთელი სიღრმით და ღირსებით. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ივანე ჯავახიშვილმა ქართველ ერს გააცნო თავისი თავი. და განცვიფრებას იწვევს მართლაც მისი მოღვაწეობის მასშტაბი და მისი გონების მასშტაბი. სიყვარულის გარეშე არ გაკეთდება არასდროს დიდი საქმე. გულცივი, გულგრილი ადამიანი ვერ გააკეთებს ვერასდროს დიდ საქმეს, ამბობდა იგი. ბუნებრივია, ასე დროს არ შეიძლება არ გაგახსენდეს მოციქულის სიტყვებიც, რომ სიყვარულის გარეშე ვერანაირი ცოდნა, ვერანაირ საიდუმლოთა ამოხსნის უნარი ვერ არგებს ადამიანს. სწორედ ამ სიყვარულმა შეაძლებინა ივანე ჯავახიშვილს თანამოაზრეებთან ერთად დაეარსებინა კავკასიაში პირველი ეროვნული უნივერსიტეტი. 1918 წელს, როდესაც ქვეყანა ისტორიულ ქარტეხილში იმყოფებოდა, უნივერსიტეტის დაფუძნება იყო არა მხოლოდ ნაბიჯი განათლების განვითარების მიმართულებით, არამედ ეს იყო ეროვნული ნების მანიფესტი, თავისუფლების აქტი, ცოცხალი გამოხატულება იმისა, რომ ერი, რომელსაც სწამს, სწავლობს, შრომობს, ქმნის, არ უწერია გაქრობა და განადგურება. მაშინ, როდესაც საქართველოს ეკლესიის ფუნქცია ფრიად შეზღუდული იყო, უნივერსიტეტმა იტვირთა ასევე ჩვენი სულიერი ღირებულებების გადარჩენის საქმეც. ამიტომაა, რომ უნივერსიტეტი იქცა საბოლოოდ ყველასთვის ჩვენთვის თავისუფლების, ცოდნის ზეიმის, მომავლის შენების, სოფმხედველობრივი აზროვნების ჩამოყალიბების სიმბოლოდ. დიდია ივანე ჯავახიშვილის დამსახურება, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის საქმეშიც. მან არაერთხელ მიიღო მხურვალე მონაწილეობა და თავისი ჩვეული პრინციპულობით, დიდი ცოდნით, თავმდაბლობით, პატრიოტიზმით დაუღალავად იყო ჩართული იმჟამინდელ პროცესებში. და დღეს, როცა მისი დაბადებიდან 150 წლის საიუბილეო თარიღს აღვნიშნავთ, ივანე ჯავახიშვილის ფასდაუდებელი ღვაწლი, პიროვნული უბრალოება და თავგანწირვა ერთი მხრივ საოცარ სიამაყის განცდას გვანიჭებს, მეორე მხრივ კი გვაკისრებს დიდ პასუხისმგებლობას, რომ არ დავკარგოთ და მოუფრთხილდეთ იმას, რაც დიდმა მეცნიერმა გვიან ერძა და ვიყოთ ღირსეული გამგრძელებლები ამ გზის, რომელსაც მან საფუძველი ჩაუყარა. ყოველ განათლებულ ეროვნებისათვის, რომელსაც თვითშემეცნება მოეპოვება, აუცილებლად საჭიროა იცოდეს თავისი წარსული საზოგადოებრივი ცხოვრების ისტორია. ამბობდა იგი, რადგან ერი ცოცხალია მაშინ, როცა იცის თავისი ისტორია და აწმყოში შრომით, ლოცვითა და სწავლით ქმნის თავის მომავალს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. კიდევ ერთხელ მილოცავთ გემოვნებაში. კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდნენ საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი გივი მიქანაძე, კულტურის მინისტრი თინათინ რუხაძე, საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი სოსიაშვილი, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოს მდივანი ვლადიმერ პაპავა და საქართველოს რექტორთა კონფერენციის თავმჯდომარე, ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი დავით გურგენიძე. ღონისძიების მონაწილეებმა ივანე ჯავახიშვილის ღვაწლზე ისაუბრეს. სამეცნიერო კონფერენციას საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, მისი მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი, სხვა სასულიერო პირები, პარლამენტის წევრები, მეცნიერები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ღონისძიების დასასრულს გაიმართა დოკუმენტური ფილმის ჩვენება სახელწოდებით ივანე ჯავახიშვილი. დღეს აღინიშნება დიდი ივანე ჯავახიშვილის 150 წლის იუბილე. ამ ადამიანმა უდიდესი ისტორიული კვალი დატოვა საქართველოს უახლეს ისტორიაში, როდესაც ფუნდამენტი ჩაუყარა და შექმნა პირველი ქართული უნივერსიტეტი, რითიც დასაბამი მისცა როგორც საგანმანათლებლო კერის, ასევე სამეცნიერო საქმიანობის განვითარებას საქართველოში. მართლაც დაუფასებელია ის ღვაწლი, რომელიც ივანე ჯავახიშვილთან არის დაკავშირებული, მის უდიდეს მოღვაწეობასთან საქართველოსთვის, ქართველი ხალხისთვის და დღეს და მთელი კვირის განმავლობაში და შემდგომში უკვე მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება ამ იუბილეს აღნიშვნა. ამ იუბილეს აღნიშვნაში ჩართული არის არა მხოლოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, არამედ საქართველოში მოქმედი ყველა უნივერსიტეტები, სადაც ივანე ჯავახიშვილისადმი მიძღვნილი სხვადასხვა ადგილობრივი თუ საერთაშორისო კონფერენცია ტარდება. დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იხსნება საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ეძღვნება ივანე ჯავახიშვილის 150 წლის იუბილეს. ასევე დაგეგმილია სხვადასხვა საზეიმო ღონისძიებები. მინდა საგანგებოდ აღვნიშნო, რომ ამ დღესთან დაკავშირებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიხსნა ცნობილი ქართველი მოქანდაკის ბიძინა ავალიშვილის მიერ შესრულებული ივანე ჯავახიშვილის ბიუსტი და ასევე საგანგებოდ მინდა ხაზი გაუსწრო იმ ფაქტსაც, რომ საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტებში მთელი კვირის მანძილზე 150 წლის იუბილესთან დაკავშირებით ტარდება სხვადასხვა სახის ღონისძიებები და ეს არის ერთგვარად ვალის მოხდა იმ. დიდი ღვაწლის მიმართ, რაც ივანე ჯავახიშვილს აქვს გაწეული საქართველოს უახლეს ისტორიაში. ეს არის უდიდესი დღე, მე ვიტყოდი, საყოველთაო ზეიმია თითოეული ქართველის, ჩვენი სათაყვანებელი მამულიშვილის, დიდი ივანე ჯავახიშვილის 150 წლის იუბილე, ადამიანის, რომელიც გახდათ არა მხოლოდ ქართული ისტორიოგრაფიის პატრიარქი, არამედ აი ამ თეთრი ტაძრის დედა უნივერსიტეტის დამაარსებელი და ქართული საზოგადოებრივი ცხოვრების მესაჭი, თუ შეიძლება ასე ითქვას. და მან, როგორც ნიკო ბერძენიშვილი ამბობდა, აი ყამირი გადახანა ქართულ ისტორიოგრაფიაში და ძალიან მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ მის მიერ დაარსებულ დედა უნივერსიტეტში აღინიშნება მისი საიუბილეო ღონისძიება, საიუბილეო ეს წლისთავი და მარადიული დიდება მის სულს, ადამიანის სულს, რომელმაც საოცარი რამ შექმნა ქართულ ისტორიაში, ჩვენ საზოგადოების ისტორიაში და ის დარჩება როგორც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ქართველი. ქართველი, რომელიც თანამდევი სულივით გაყვება როგორც დიდი ილია ჩვენს ხალხს, ჩვენს ერს. ივანე ჯავახიშვილი არა უბრალოდ ისტორიული პიროვნებაა, ის ბევრად უფრო დიდია, ვიდრე შეიძლება აღიწეროს მისი საქმიანობა, რაც მისი დანატოვარი, ის არის არა მარტო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამფუძნებელი, არამედ მან შექმნა საქართველოში აკადემიური სივრცე. მან საფუძველი ჩაუყარა ინსტიტუციურად მეცნიერებას. ის ვერ მოესწრო საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის დაფუძნებას, მაგრამ ისიც ხო უნივერსიტეტის ბაზაზე შეიქმნა. ასე რომ ეს არის ადამიანი, რომელმაც მეცნიერებას შეუწყო ხელი და იმავდროულად ეს მეცნიერება დააყენა პატრიოტულ ეროვნულ ნიადაგზე. ეს ძალიან დიდი დამსახურებაა მისი. და კიდევ ერთი რამე, დღეს ჩვენ ვნახეთ შესანიშნავი ფილმი, სადაც ყველამ დავინახეთ, რომ დიდი ივანე იყო ჩვეულებრივი ადამიანი, ავადმყოფობებით, სირთულეებით, როგორ განიცდიდა შეურაცხყოფას და რა მთავარია, როგორ უყვარდა და როგორ იყო შეყვარებული და როგორ იყო საყვარელი ადამიანი. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენი უნივერსიტეტის და არა მხოლოდ უნივერსიტეტის, არამედ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. დიდი ივანე ჯავახიშვილი 150 წლის გახდა. მისი სახელი დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნივერსიტეტთან, მაგრამ ამავე დროს იმ ცოდნის სწავლის უწყვეტობასთან, რომლის ტრადიცია ჩვენ მრავალი საუკუნეების მანძილზე გვქონდა. და მან შეძლო, რომ მე-20 საუკუნეში ფრთები შეესხა ყველა ქართველის ოცნებისათვის. ივანე ჯავახიშვილი შეიძლება ვთქვათ, რომ არის სულიერი მემკვიდრე დიდი ილიასი, მისი ოცნებების განმახორციელებელი და მან ეს შეძლო უმაღლეს მეცნიერულ, ორგანიზატორულ და საქართველოს სიყვარულით გაჟღენთილი გრძნობით. თავი მოუყარა მთელს იმდროინდელ ევროპაში გაფანტულ ქართველ მეცნიერებს ჩამოიყვანა, ყველა მამულიშვილური გრძნობით აღანთო და შექმნა ის, რომლის კვალიც ჩვენ ვიცით და ვის მხრებზეც ეხლა ჩვენ ვდგავართ. მე მინდა ჩვენს უნივერსიტეტს მიულოცო დიდი ივანეს 150 წლის იუბილე და დიდი სურვილი გამოვთქვა, რომ ღირსეულად გაგრძელდება ეს დიდი ტრადიცია. კონფერენციის დასრულების შემდეგ მიტროპოლიტი შიო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში მდებარე ივანე ჯავახიშვილის საფლავზე იმყოფებოდა და კიდევ ერთხელ პატივი მიაგო გამორჩეული მეცნიერის ხსოვნას. აღსანიშნავია, რომ დღეს სამეცნიერო კონფერენციის დაწყებამდე ივანე ჯავახიშვილის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი აღესრულა. ღვთისმსახურება წმინდა დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა მიქაელ წურწუმიამ აღასრულა. დღესვე უნივერსიტეტის პირველ კორპუსში ივანე ჯავახიშვილის ბიუსტი საზეიმოდ გაიხსნა. გილოცავთ დღევანდელ დღეს ყველას, ყველა უნივერსიტეტელს, ყველა ქართველს, ჩვენი დიდი მამულიშვილის და დიდი მეცნიერის ბატონი იოანეს დაბადებასთან დაკავშირებით, მის მოღვაწეობას მოგეხსენებათ მრავალმხრივი უზარმაზარი მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენი ერისთვის, ის არის ჩვენი მეცნიერების მამა, რომელმაც თავისი ღვაწლით სხვა მამულიშვილებთან ერთად დააარსა ცოდნის ტაძარი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და სიმბოლურია, რომ ეს მოხდა წმინდა დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს, როდესაც ჩვენ ვზეიმობთ ჩვენი დიდი მეფის ხსენებას, ვინც გახდა. ამავე დროს ჩვენი დიდი სულიერებისა და მეცნიერების კერის დამფუძნებელი გელათის აკადემიის სახით. აი ეს განახლდა ფაქტობრივად მრავალი საუკუნის შემდგომ ჩვენს სამშობლოში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ერის სულიერი და ღირებულებითი მენტალობის გამომხატველია სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მისი პროფესორ-მასწავლებლები, ის დიდი მამულიშვილები, რომლებიც იღწვოდნენ ამ უნივერსიტეტში ჩვენი ერისა და ქვეყნის საკეთილდღეოდ. ასე რომ მოგილოცავთ ყველას მრავალს და ეს წარით. ღონისძიების ფარგლებში მოეწყო გამოფენა. წარმოდგენილი იყო ივანე ჯავახიშვილის მემორიალური ნივთები, ხელნაწერები, წიგნები, ფოტოები და ფერწერული ნამუშევრები, რომლებიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მუზეუმშია დაცული. ასევე გამოიფინა უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში დაცული მასალები. ქართული გალობა ათონის წმინდა მთაზე, მე-19 მე-20 საუკუნეები. ამ თემაზე გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტში საჯარო ლექცია გაიმართა. შეხვედრას საქართველოს ეკლესიის ისტორიის მკვლევარი ლუარსაბ ტოგონიძე უძღვებოდა. ლექციაზე განხილული იყო ათონის მთაზე ქართული გალობის ისტორიული კონტექსტი და მისი მნიშვნელობა. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, მართლმადიდებლური სამყაროს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სულიერი ცენტრი ათონის მთაა, სადაც ქართულ განმანათლებელთა მოღვაწეობა ადრეული საუკუნეებიდან იწყება. ათონზე ქართველი მოღვაწეები ქმნიდნენ და თარგმნიდნენ ბიბლიურ, ლიტურგიკულ და თეოლოგიურ ტექსტებს, რითაც ამდიდრებდნენ ქართულ კულტურას და ამავდროულად ამყარებდნენ კავშირს ბიზანტიურ სამყაროსთან. საჯარო ლექციას გალობის უნივერსიტეტის პროფესორები, სტუდენტები და საკითხით დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ლუარსაბ ტოგონიძემ დამსწრე საზოგადოების მიერ დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. გალობის უნივერსიტეტში სტუმრად გვყავდა ჩვენი მეგობარი, ამ სფეროში ცნობილი ადამიანი, საეკლესიო მუსიკის მკვლევარი, მგალობელი ბატონი ლუარსაბ ტოგონიძე, რომელმაც მრავალი წელი შეალია ქართული გალობის და ქართული ეკლესიის ისტორიის კვლევას. დღეს წარმოგვიდგინა ძალიან საინტერესო თემა, ეს არის ქართული გალობა ათონის მთაზე. გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტის სტუდენტებს გავაცანით ჩვენი კვლევა ათონის წმინდა მთის ქართველი ბერების შესახებ და აქ ხაზგასმული იყო მათი, ასე ვთქვათ, გალობისადმი დამოკიდებულება. სხვადასხვა წყაროებში, როგორც პრესაში, საარქივო დოკუმენტებში დაცულია თუ როგორ გალობდნენ ისინი. ასევე ამ გალობის სკოლამ გამოზარდა ძალიან ბევრი მოწაფე, რომლებმაც შემდგომ საქართველოში გააგრძელეს თავიანთი მოღვაწეობა და მათ შორის ძალზედ ბევრი მნიშვნელოვანი ფიგურა, რომელმაც ხელი შეუწყო საეკლესიო გალობის ნოტებზე გადატანას და მის გადარჩენას. ბატონმა ლუარსაბ ტოგონიძემ საინტერესო ლექცია შემოგთავაზა ათონის მთაზე ქართულ სამგალობლო ტრადიციასთან დაკავშირებით. სტუდენტები ძალიან მოხარული ვართ ამ ლექციით და ძალიან საინტერესო ინფორმაციები მივიღეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ უნივერსიტეტში ასეთი საინტერესო ლექციები ხშირად ტარდება და მადლობა ჩვენს უნივერსიტეტს და ბატონ ლუარსაბს ასეთი საინტერესო ლექციისთვის და შესაძლებლობისთვის. პირველად საქართველოში წიგნის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი მასშტაბური ღონისძიება ბუკინისტური წიგნის ფესტივალი გაიმართა. ღონისძიებას ეროვნულმა ბიბლიოთეკამ უმასპინძლა. ორდღიანი ფესტივალი 22 აპრილს გაიხსნა. ღონისძიება საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალურმა დირექტორმა კონსტანტინე გამსახურდიამ გახსნა. მან ფესტივალის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ღონისძიების ფარგლებში ბუკინისტური წიგნის მოყვარულებს ერთ სივრცეში თავმოყრილი გამოცემების შერჩევის, შეძენისა და თავიანთი კოლექციების გამდიდრების იშვიათი შესაძლებლობა მიეცათ. ფესტივალის პარალელურად ჩატარდა სხვადასხვა სახის აქტივობა. გაიმართა საჯარო ლექციები. ბუკინისტური წიგნის ფესტივალი საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს დასრულდა. გვაქვს პატივი, რომ პირველად საქართველოში ვუმასპინძლოთ ბუკინისტური წიგნის ფესტივალს. აქ მონაწილეობას იღებს 18 ბუკინისტი. აქ წარმოდგენილია არა მხოლოდ ძველი წიგნები, რომლებიც თავისთავად ისტორიის უტყვარი მაცნენი არიან და უტყვარი, ასე ვთქვათ, მოწმენი არიან ისტორიისა. აქ არის ჩანაწერები მუსიკალური, ხმოვანი ჩანაწერები, აქ არის ხელნაწერები, პოსტერები და ასე შემდეგ, აი ძალიან ბევრი რამ, არტეფაქტები. ეს ზოგადად ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა, წიგნიერებას, ჩვენი მეხსიერების კულტურას, მის განვითარებას. ეს ადამიანები აქ ერთმანეთსგან გაცვლიან სხვადასხვა გამოცდილებებს და ზოგადად ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ ეს ტრადიცია დამკვიდრდეს, რომ ყოველ წელს გაიმართოს ასეთი ფესტივალი და ეროვნული ბიბლიოთეკა მზად არის, რომ კარი გაუხსნას ასეთ ინიციატივებს და ასეთ ღონისძიებებს. 55 წელია ამ საქმეს ვემსახურები. ესე იგი მთელი ცხოვრება 20 წლიდან. ამაზე დიდი სიკეთე აი ამ ხნის განმავლობაში არავის ჩვენთვის არ გაუკეთებია, რომ ჩვენთვის ყურადღება მოექციათ და ეთქვათ, რომ აი ბუკინისტები არიან, რომლებიც საოცარ სიკეთეს აკეთებენ. ეს სიკეთე იმაში გამოიხატება, რომ წიგნი, რომელიც ხალხს აღარ სჭირდება, ისე უბრუნდება იმ ახალგაზრდობას და საოცარი პატივისცემით არიან ჩვენდამი გამსჭვალული, რომ თაობები ავღზარდეთ, სანამ წიგნის მაღაზიები ფეხზე დადგებოდნენ და გამომცემლობები ფეხზე დადგებოდნენ, ყველა ჩვენთან იძენდა წიგნებს.